მოგესალმებით, ფაქტორ ლაივი, გადაცემა სამეფო კლუბი. ეს ჩვენ ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო თემაზე და გვყავს საინტერესო რესპონდენტი სტუმარი. ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახლავთ უფლებადამცველი გიორგი თევზაძე, სამეფო კლუბის იურიდიული კოლეგიის თავმჯდომარე, ერთ-ერთი დამფუძნებელი სამეფო კლუბის და დამსახურებული წევრი. მოგესალმება ჩვენი გიორგი, ხა იცით თქვენ, მაგრამ მე მაინც ვიტყვი რამდენიმე მის თანამდებობას. ადვოკატთა დამოუკიდებელი პროფკავშირების თავმჯდომარე, ადვოკატთა ასოციაციის აღმასრულებელი საბჭოს წევრი და ჩვენ პირველი, რასაც ბატონ იას გიორგისთან ვისაუბრებ და რა თემაზეც გვინდა საუბარი, ვიცით რომ ეს მეტად საინტერესო გახდა ჩვენი გადაცემა და რაც უფრო შევდივართ ჩვენ ამ სიღრმეებში კონსტიტუციური მონარქიის, მოდის მეტი, უფრო მეტი დაინტერესება, მოდის ბევრი შეკითხვები და ჩვენ სიძულებული ვართ და ეს ყველაფერი ჭეშმარიტება როგორც არის, ისე განსაზღვროთ და ვთხოვოთ მოწვეულ სტუმრებს, გველაპარაკოთ თან პროფესიონალებს, რა თქმა უნდა, თუ რა შეიძლება გამოიწვიოს და უშუალოდ რა იდეაშივე რა სიტუაციებს კონსტიტუციური მონარქია. იცით თქვენ რომ აი ამ საზოგადოების აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია მონარქიის აღდგენამ. იყო ესეთი წინა გადაცემებში და წინა სტუმრებთანაც, მე ვისაუბრე რომ საზოგადოება მიიღოს, კიდე მეფე გვინდა ჩვენ, კიდე ხარჯი გვინდა და ასე შემდეგ, სხვადასხვა, ხა მეფე და დედოფალი ხა გვაკდა და ასე შემდეგ. და მე მინდა ბატონო გიორგი დავიწყო პირველი კითხვა, როგორ სამართალმცოდნეს იქნებ მოსახლეობას განუმარტოთ, რა უფლება იქნება საქართველოში კონსტიტუციურ მონარქიას აღდგენის შემთხვევაში? მოგესალმებით მივესალმებით ტელემაყურებელს და მსმენელს, ძალიან კარგი კითხვაა ბატონო დავით და ძალიან საინტერესო კითხვა, იმიტომ რომ საზოგადოებას მართლაც გარკვეულწილად გაუგებრობას იწვევს თითქოს მონარქისტული იდეები, თითქოს აი რაღაც იმის შიში, რომ აი დაბრუნდება თითქოს მეფე და ხომ არ იქნება რაღაც ისეთი წყობილება, ისეთი ფორმის წყობილება, სადაც იქნება თქვათ თავადი, ფეოდალიზმი და ასე შემდეგ. ხო, რა თქმა უნდა, მე მინდა უთხრა ტელემაყურებლებს, რომ ასეთი იდეაც არ არსებობს და ასეთი ამაზე არც არავის უფიქრია პირიქით. ჩვენ მინდა გითხრათ, სამეფო კლუბი შეჯერებულია იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ არავითარი მონარქია, არავითარი თქვათ ფეოდალიზმი, არავითარი ის, რომ აი თავადი და ასე შემდეგ, ყველა ფაქტურად არის ერთ სიბრტყეზე და არავითარი თქვათ ის განსაკუთრებული უფლებები ქონდეს ვინმეს. ერთადერთი შეიძლება იყოს მეფე, მეფე რომელიც თქვათ უნდა ყავდეს ქვეყანას, მაგრამ არ მართავდეს. ანუ მონარქიას უწოდებენ ისეთ ფორმას, მინდა გითხრას, ჩვენ ვიცით ორი ფორმა არსებობს მონარქიის, ეს არის აბსოლუტური მონარქია, როდესაც ყავს მეფე და მას აქვს უმაღლესი ხელისუფლება და ფაქტურად ის მართავს ეს ქვეყანას, და არსებობს კონსტიტუციური მონარქია, როდესაც ყავს მეფე, მაგრამ ის გარკვეულწილად შეზღუდულია, მინდა გითხრათ, თავისუფლებებში. ხა რა შეზღუდულებია საუბარი? იგი არის შეზღუდული როგორც საკანონმდებლო, ისე აღმასრულებელ ხელისუფლებასთან. კერძოდ, მოდი ვთქვათ, რა უფლებები აქვს კონსტიტუციურ მონარქს ამ შემთხვევაში. ის მართალია ნიშნავს ხელისუფლებას, წარადგენს ხელისუფლებას, მაგრამ ხელისუფლება ეს არავითარ შემთხვევაში არ ემორჩილება მონარქს. ისინი პასუხობენ, ისინი პასუხობენ პარლამენტის წინაშე, რომელსაც მას ამტკიცებს. ეს ერთი. ახლა მეორეს, თვითონ მონარქი როგორც ასეთი, მას შეუძლია გამოსცეს გარკვეული თქვათ აქტები, მაგრამ ამასთან ერთად მინდა გითხრათ, რომ არსებობს ისეთი რაღაც შესაბამისი სტრუქტურის მინისტრი, თუ არ დაადო მას ვიზირება, მინდა გითხრათ, რომ ამ აქტს არ აქვს იურიდიული ძალა. ანუ ისევ გარკვეულწილად შეზღუდულია მონარქი თავისუფლებებში. უფრო მეტად გეტყვით, მონარქის თქვათ ქორწინების შესახე, მონარქის შემთხვევაში თქვათ სახლის დაფინანსების თუ ბიუჯეტიდან თუ რაღაც გადაწყვეტილების შესახე, მხოლოდ და მხოლოდ პარლამენტის გადაწყვეტილების შემდეგ იღებს ამას კანონიერ ძალას. ანუ რა არის მაშინ მეფე ხო თქვათ სიტუაციაზე, ხო რა გვგვარდებს ჩვენ თქვათ მონარქიას ეს შემთხვევაში, თუ მას არავითარ უფლება? მონარქი არის სიმბოლო ქართული იერის, სახელმწიფოსი, და მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ზუსტად გამაერთიანებელი სიმბოლო ჩვენი ქვეყნის.
ეხლა ამ დღევანდელ შემთხვევაში მოდი თქვა, რომ შეიძლება თქვა, რომ აი პრეზიდენტი გარკვეულწილად თქვა ცვლის ამ სიტუაციას, ხო? მაგრამ პრეზიდენტი არის მაინც არჩევითი თქვა ფიგურა, მაგრამ მეფის შემთხვევაში ეს არის უკვე პირდაპირი დინასტიის, ჩვენი სამეფო დინასტიის, რომელსაც, თქო უნდა, კანონის შესაბამისად ის მიიღებს ამ წოდებას და ვინ იქნება მეფე? ამაზე ჯერჯერობა არ არის, იმიტომ რომ მე შემიძლია მეფე უნდა იყოს უნდა აღზარდოს საქართველოს საპატრიარქომ, ქართულმა ხალხმა, ქართული სულით, ქართული თქვა ცნობიერებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს გრძელი თემაა და შორწასული თემა, მაგრამ დღეს თუ არ დავიწყებთ ჩვენ ამაზე მსჯელობა, ბატონო დავით, ეს ძალიან გვიანი იქნება შემდეგ. თქვენ აი ახსენეთ ამ პრივილეგიები, მაგრამ ჩვენ აი საზოგადოებას და თქმა უნდა ინტერესი არის, იმიტომ რომ აი სამეფო ტიტულებზე იყო საუბარი, იყო საუბარი პრივილეგიებზე, იქ იყო თავადი, აზნაური და ასე შემდეგ. მოდი ესე ვთქვათ, თუ არ წამოწია ამ თემამ თავი, როდესაც ჩვენ კონსტიტუციური მონარქიაზე ვსაუბრობთ, როგორ შეიძლება, ბატონო გიორგი, მოდი მივიტანოთ ეს საზოგადოებამდე, კი ბატონო, ჩვენ ხსნით ამას როგორ საჭიროა და თქვენ მე მეუბნებით ამას, მაგრამ მოდი ესე ვთქვათ, ძირითადი განსხვავება რა არის? როგორ მივიტანოთ ეს საზოგადოება? მოდი თქვათ ის, რომ ეს ტიტულებთან დაკავშირებით მე უკვე მოგახსენებთ, სამეფო კლუბის პოზიცია არის ცალსახა, რომ სამეფო არავითარი ტიტული და არავითარი თქვათ პრივილეგია ნებისმიერ თქვათ. კი, თქვა სამეფო კლუბმა, რა თქმა უნდა, და ეს არის მისასალმებელი და ეს არის დასაფასებელი და მინდა გითხრათ, რომ ეს არის სულოვანი გადაწყვეტილება და მინდა აღვნიშნო ბატონი ჩვენი სპიკერის გია მამალაძის მნიშვნელოვანი პოზიცია ამ საკითხთან და კავშირებით, რასაც ყველა ვეთანხმებით, რა თქმა უნდა, და რა შეეხება, მინდა გითხრათ, საქართველოს კონსტიტუციის 21 წლის კონსტიტუციას თუ ჩავხედავთ, ვახავთ, რომ იქ ყოველგვარი პრივილეგია, ყოველგვარი ტიტულები გაუქმებულია. ანუ ჩვენ საქართველოს კონსტიტუცია აღადგინა 90 წელში, ეს იყო როგორი 21 წლის კონსტიტუციის თანახმად, ხო ისე? ახლა გამოდიდა ეს თანამეგვიდრეა და არ ამას ჩვენ რა თქმა უნდა არ აღიარებს სახელმწიფო და ხა ვიღაცა რაღაცას ციგელს გადაცემს და რაღაცას, ეს უკვე სხვა მსჯელობის თემაა და მოდი ამას ეს იმას ვიზამთ, ამ აფიშირებას მოგავუკეთებთ. რა შეეხება კიდევ მინდა რომ მონარქთან დაკავშირებით ვისაუბრო, სასამართლო იქნება დასრულებული და მოუკიდებელი. რატომ? იმიტომ რომ როდესაც ქვეყანას ყავს მონარქი, უმაღლესი პირი, ამ შემთხვევაში სასამართლო არის დამოუკიდებელი. ის არ ემორჩილება არც პარლამენტს, ანუ რაღაც ცალკე მართლმსაჯულების სისტემა გვექნება ჩვენ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. უფრო მეტად გეტყვით, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ კონსტიტუციურ მონარქიაზე, საქართველოს თუ აღდგება და უფალმა ინებოს, რომ მივიდეთ ჩვენმა კონდიციამდე, ეს ხელშეუწყოს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასაც, მინდა გითხრათ. და რატომ? რუსეთის რომანოვის დინასტია აღიარებს აფხაზეთს საქართველოს შემადგენლობაში, ეს ერთი, და მეორეც ხო, და ისინი გზნობენ მათ დაშვებულ დანაშაულს გინაშეცნობა დავარქვათ, როდესაც მათ საქართველოში გააუქმეს სამეფო დინასტია და გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, ეს მოინანიეს, მოდი თქვათ, ეს იყო 1957 წელი, თუ არ ვწდები, აქედან გამომდინარე, ესეც გარკვეულწილად ერთ-ერთი წილ გადადგმული ნაბიჯი იქნება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის. ბატონო გიორგი, მოდი მაშინ ითქვა ასეთი რაღაცა. ხშირად ამბობენ, რომ მონარქია საქართველოში არის რუსული პროექტი, ნუ არიან ამის შესახებ, და რა თქმა უნდა, არ შეიძლება ვერ გავექცევით ჩვენს სასამართლოს იმ სკანდალურ, მოდი ესე ვთქვათ, და არაფრის მომცემ სასამართლო პროცესებს, რაც მოხდა. და რა იყო ეს თქვენი აზრით, ბატონო გიორგი, ამ იდეის წინააღმდეგ იყო ბრძოლა, შავი პიარი, თუ რა გაკეთდა ამით? ჩვენ როცა ამ თემაზე ვსაუბრობთ, როცა საზოგადოების გარკვეული ნაწილი თანხდებოდა და ეს იდეა უკვე იყო ხორცშესხმის ეტაპზე, ამ დროს ხდება ასეთი რაღაცა და რა თქმა უნდა მედიაც სათანადოდ, მოდი ესე ვთქვათ, ჩაერთო ამ პროცესში, არ იცოდნენ ეს თემები და ამიტომ არასწორად იქნა მიწოდებული საზოგადოებისთვის ეს იდეა. ამით რა დაემართა ამ იდეას, მოდი ესე ვთქვათ, ბატონო გიორგი, თქვენის აზრით? მე მინდა გითხრათ, რომ რაც შეეხება ხა თქვენს კითხვას,
ამით არაფრით შემთხვევაში არ მოეცხო ჩეხი კონსტიტუციური მონარქიის იდეა საქართველოში. ეხლა სხვადასხვა გვარის, ისე ვქვია, სხვადასხვა შტოს წარმომადგენელმა თუ ერთმანეთს სასამართლოს მიმართეს, ეს მათი უფლება და კონსტიტუციური უფლება. Да моди амазе ну шевдиварц ჩვენ განჯაში იმიტომ ზუსტად ეს არის წლის დასხმა იმ საზოგადოების რომელსაც უნდა რომ გააქილიკოს მოდი თქვათ მე ისე ვქვია სამეფო და მონარქისტულ იდეებს აი ხედავთ ერთმანეთს უკვე სასამართლოში უჩივიან ეს არის ძალიან ცუდი ეს გაყენებული თემა ეს არის მოდი კერძო მომენტი და კერძო სიტუაცია მე საუბრო იმ მდგომარეობაზე როდესაც საზოგადოების ინტერესებიდან გამომდინარე გამოდივარ ჩვენ საზოგადოების ინტერესებში არის ზუსტად ქართული პროექტია მინდა გითხრათ კონსტიტუციური მონარქია საქართველოს სამეფო დინასტიის აღდგენა, საქართველოში სწორი მართსაჯულების დამყარება, საქართველოში საპატრიარქოსა და სამეფო შტოს შორის ერთიანი კომუნიკაცია და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისა და ქართული ეროვნული სულის გაგუძება. ეს არის ქართული პროექტი და ხა თუ ვინმე მიაჩნია რომ ეს არის რუსული პროექტი, ეხლა ყველა თავის გულში ჩაიხედოს და მოდი ამას ნუ გარ შევყვეთ საუბარში, თუ ზუსტად ეს უნდა მათ რომ ჩვენ შევყვეთ საუბარში, ვიმსჯელოთ ამაზე და დავხადოთ დრო ამისათვის, თორსა უამრავი საქმე გასაკეთებელი. ბატონო გიორგი, ჩვენ როცა ვთქვით თქვენი ერთ-ერთი დამფუძნებელი ბრძანდები თქვენი სამეფო კლუბის და გვესაუბრეთ სამეფო კლუბზე. რა დროს, რა პერიოდში, რატომ შეიქმნა და როგორც ფიქრობთ თქვენ, რა დადებითი წვლილი შეიტანა ამ იდეის განხორციელებაში თუ სხვადასხვა პროექტებში? რა არის სამეფო კლუბი? მე მინდა გითხრათ, რომ საზოგადოებას მინდა ჯერ აუხსნა რა არის სამეფო კლუბი. სამეფო და ვინ არის მისი თქვათ სულისჩამდგმელი, ეს არის უნიშნულოვანესი, თუ ყველა იდეას აქვს თავის სულისჩამდგმელი და შემდეგ დანარჩენი არის მხარდამჭერი და რა თქმა უნდა თანამოაზრე. აი სამეფო კლუბის სულისჩამდგმელი გახლავთ ბატონი გიორგი მამალაძე, რომელიც არის ისტორიკოსი და ძალიან შესანიშნავი პიროვნება. სწორედ გიორგი მამალაძის ინიციატივით, გიორგი მამალაძის იდეით, დარიცხმებით შეიქმნა, რა თქმა უნდა, საპატრიარქოს მხარდაჭერით და ლოცვა კუთხებით. და შემდეგ ის ადამიანები ყველა, რომელიცაც უთავო თქვია ვიზიარებთ ამ პოზიციას, გავერთიანდით ამ სამეფო კლუბში, სხვადასხვა საზოგადოების წარმომადგენლები, ხელოვნების, მეცნიერების, მედიის და ასე შემდეგ და ასე სხვადასხვა მრავალფეროვანი საზოგადოება ყოფს ჩვენ, თქვენ დანდებოდი და იცით რომ ძალიან საინტერესო ადამიანი, სადაც მიდის ჭობა თითოეულ საკითხზე, ძალიან მეცნიერულ დონეზე მიდის. ხო, მეცნიერულ დონეზე მიდის, საუბრები იქ რომ ისე ვიკია რომ შევიკრიბოთ და იქ რაღაცა ვიმჯელოთ, არა, იქ მეცნიერულ დონეზე მიდის საუბრები, მიდის თითეულ დეტალებზე, თქვა ჭობა და მსჯელობა ამათეულ საკითხზე. ხა ყველა ერთისულოვანი შეიძლება რაღაც საკითხში არ იყოს, მაგრამ საბოლოო ჯამში ყველა კონსესუსის შედეგად ჩვენ თანხდებით ქართული ინტერესებიდან გამომდინარე და ეროვნული პოზიციიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენ ერთი გზა მაინც ეს არის ჩვენი. ჩვენი მთავარი ბოლო არის ქართული ეროვნული სული და მისი ინტერესები. ჩვენ თქვით ამაზე ვისაუბრეთ, მე ძირფასო ტელემაყურებლებო ადრეს საუბრობდი რომ პირადად მე ამ იდეის მომხრე ვარ და პირადად ჩემთვის ეს იდეა და სხვათაშორის სადაც კი მიმიწვდებოდა ხელი, მე ყველგან ვამბობდი რომ ეს ალტერნატივა არ გააჩნია კონსტიტუციურ მონარქიას და ჩვენს რო ვამბობთ რომ ჩვენ ახალგაზრდა დემოკრატი ქვეყანა ვარ და რომ ჩვენ ევროპული ქვეყანა უნდა გავხდეს, სწორედ ამით შეგვიძლია ჩვენ გავითქვათ სახელი, შევინარჩუნოთ ჩვენი წარსული და ჩვენი მომავალიც იყოს, რა თქმა უნდა, საინტერესო და თანამედროვე. მოდი ბატონო გიორგი, ჩვენ სანამდე მე მაგალითს მინდა მოუყარო საზოგადოებას. თქვენ მოგიხსენებათ, რომ ესპანეთში, როდესაც ფრანკო მართავდა ესპანეთს, ეს იყო ძალიან ნიჭიერი ადამიანი, მან შეარჩია სამეფო ოჯახიდან ხუან კარლოსი და შემდეგ
მისი სიკვდილის შემდეგ მან გააკეთა ესეთი განაცხადი და ანდერძი დაწერა, ჩემი სიკვდილის შემდეგ ტახტზე ავიდეს ხუან კარლოსი და მართლაც ტახტზე ავიდა ხოლმე 1975 წელს თუ არ ვცდები, თუ არ მიშლება და სხვათაშორის რომ არა ხუან კარლოსი, მან შეიძლება ესპანეთს ძალიან ძიმე პერიოდი დადგომოდა. ხუან კარლოსი იყო, რა თქმა უნდა, ხუან კარლოსი იყო ის პერიოდი, რომ მას თავის თავზე აიღო, მოდი თქვა, პოლიტიკური გარკვეული პოზიციები, უფრო მეტსაც გეტყვით, მისი შემართებით გაერთიანდა სრულიად თქვა ესპანეთი და გარკვეული თქვა პერიფერიები და ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშა მან ქვეყნის განვითარებაში. Да, როცა გვაქვს ჩვენ ესეთი პოტენციალი საქართველოსში, გვაქვს ესეთი თქვა სამეფო, რა თქვია, დინასტია და ხო შეიძლება რომ საქართველოსაც გარკვეული თქვა შეთანხმების შედეგად მიიღოს ეს სწორი პოზიცია და გადაწყვეტილება. Да, როდესაც ჩვენ საუბრობთ ამ თემაზე, ბატონო გიორგი, მე თემამაყურებელთან საუბრობდი, ჩვენ საქართველოს მე ამ კითხვას ყველა ჩვენს სტუმარს დაუსვამ და საინტერესოც არის რა უნდა გააკეთოს მედიამ. აი არ არის გადაცემები ჩვენთან, როცა მწირია ინფორმაცია კონსტიტუციურ მონარქიაზე და საზოგადოებასაც რა თქმა უნდა მე გავლენიან ტელევიზიაზე, გავლენიან მედიაზე ვსაუბრობ და ჩვენ იცით ალბათ წინა რესპონდენტებთან ჩემი კითხვა ეს მოდი ესეთი კითხვა და ალბათ ბატონო გიორგი როცა გეუბნება სამართლებრივ საფუძვლებზე კონსტიტუციური მონარქიის ძალიან საინტერესო იქნება გავს ეს პასუხი როგორ უნდა მიიტანოს მედია მე საზოგადოებამდე რა უნდა გააკეთდეს რა უნდა გააკეთოს მედია მე მინდა გითხრათ რომ მედია რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია მედიის როლი საზოგადოებაში ძალიან მნიშვნელოვანია მათი რა ქვია ჩართულობა აი ამ მიმართულებით თუმცა ჩვენ დავინახეთ რომ აი როდესაც საუბრობენ თქვა კონსტიტუციურ მონარქიაზე და ამის პოპულარიზაცია ხდება სამწუხაროდ ეს არ ვიცი მიზნად მიმართულად ხდება ამის თქვა ხელშეშლა თუ რა ხდება მაგრამ როდესაც როგორც კი დავინახეთ ის რომ თქვა ერთმა თქვა ადამიანს თქვია ოჯახმა მიმართა სასამართლოს მეორე ოჯახის მიმართ იმ წუთში ჩაერთო მედია რომ დავინახეთ ასეთი შავი პიარიც რომ საზოგადოებაში და ჩვენ ამას მაგრამ მე მანამდე მოდი დავიწყოთ ბატონო გიორგი ბოდიშით ეხა ცოტა ისე მანამდეც აი გამოყავთ ამ თემაზე სასაუბროდ არა ის ადამიანები ვინც უნ საქმეში არიან ვიჩიტაშია საქმე აკაც არის ზუსტად მან ეს შავი პირის მომენტია ვინც იცის თემა ვინც ახედურია ვისაც შესწავლია ის რომ გამოიყვანოს საზოგადოება დაარწმუნებს ნამდვილად თუ საზოგადოება დაარწმუნება ჭირდება საღი ანალიზი ჭირდება საზოგადოებას მე დიდი არაფერი რა თქმა უნდა შინაგანი მოთხოვნილება აქვს საზოგადოების რომ გასახებს როცა სვავს საზოგადოება მას კითხები უკაცრავ როცა კითხავს სვავს პასუხები ჭირდება ამომწურავი დია დარაზერელე და ზუსტად მაგაშია საქმე როდესაც არ მიიწევ თქვა თქვენ ახლა გავლენიანი ახსენოთ გავლენიანი ტელევიზია ხა ჩვენ გავლენიანი ტელევიზიები არ არსებობს არსებობს ტელევიზია და ყველა ტელევიზიას დიდ პატივს სცემს პარტიის ჩემენ და როდესაც ტელევიზიები იწევენ თქვა ისეთ პიროვნებას რომელსაც ეგრეთ წოდებული ცნობილი სახეა და ამ დროს საქმის კუშიც არა თქვა სიღრმეში არ შედის და არის არ შედის დიახ და ამას და ამ დროს ადამიანები რომელიც მუშაობენ ამ თემაზე აქვს გამოცდილება აქვს სათანადო თქვა რა ქვია შექმნილი ამ სამეცნიერო ნაშრომები მოდი თქვა ის ადამიანს არ იწევენ ის რა ხდება ხომ არ არის დისკრიმინაცია სხვა რა ადგილი გაქვს მე ხშირად ვამბობდი ამას ბატონო გიორგი, ძალიან ხშირად ვამბობდი სოციალურ ქსელში, სადაც გისურვო, თხოვთ მედიას, გეხვეწებით, რომ ნუ იწევთ კონსტიტუციურ მონარქიას და საერთოდ მონარქიაზე სასაუბროდ იმ ადამიანებს, რომლებსაც ეს არც გაუვლიათ, არც იციან და მიაჩნიათ, რომ უბრალოდ ეს არის იდეა, რომელიც არ განხორციელდება და ამას ვერ აწვდიან ადამიანებს ისე, როგორც საჭიროა. ბატონო გიორგი, მოდი ჩვენ მედიის საკითხებზე ვისაუბრეთ და ჩვენი პრობლემა არის რაში? მოდი ამ შაუპი ასე თქვენ გეთახვებით რომ რაც მეც ვისაუბრებთ და მაგრამ აი მოდი მომავალი როგორ გესახებათ თქვენ სამეფო კლუბის აქმიანობა, პროექტები და ასე შემდეგ რა უნდა გაკეთდეს ის რომ დაუშვათ დღეს ჩვენ ვაკეთებთ ამ გადაცემას ეს ერთ-ერთი დადებითი მე მინდა გითხრათ რომ დღევანდელი ჩვენი საუბარი აი მედიაში არის ძალიან მნიშვნელოვანი მე მინდა მადლობა გადაუხადო ისაგებო შეთქო მადლობა გადაუხადო ჩვენს დიახ მასპინძლებს ამ თემით დაინტერესებისათვის რა მომავალში მე მესახება ის რომ საზოგადოებისათვის უნდა მივაწოდოთ მეტი ინფორმაცია
იცოდნენ რა არის რა უფლებები აქვს თქვა მონარქს კონსტიტუციურ მონარქს რა დადებითი ნაბიჯები იქნება ეს რამდენი ნაბიჯები გადაიდგმება საქართველოსათვის მონარქის არჩევის შემთხვევაში და უბრალოდ მონარქის თქვა ყოფნის შემთხვევაში ქვეყანაში და ამასთან ერთად თვითონ თითოეულმა მოქალაქემ სიცოცხლე უნდა გაიცნობიეროს რომ ეს არის ქართული იდეა და ეს არის ხვალინდელი დღე და ეს თქვენ თქვით რომ სამეფო კლუბში არიან სხვადასხვა პროფესიის რა თქმა უნდა სხვადასხვა მინდა გითხრათ რომ ისეთი ცნობილი პიროვნებები იყო სამეფო როგორც იყო რეზო ჩხეიძე ლერი სიხარულიძე და ასე შემდეგ და მე მინდა საზოგადოებას უთხრა რომ мама ავნანიაც ჩვენთან არის და ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა და ძალიან სხვადასხვა ჩვენ გვყავს ჩვენი წარმომადგენლები თქვათ სხვადასხვა ქვეყნებში თუცა საპატიო პროგრამები და ასე შემდეგ დიახ ბატონო გიორგი მოდი ჩვენ ახლა სამართლის მხარეს ვთქვით და ვთქვით რამდენიმე მე ის თქვი რომ ბატონო გიორგის ტიტულები ჩვენ ახლა კი მოუნდებით მეთქი ამ ადვოკატთა დამოუკიდებელი პროკავშირების საქმიანობაზეც და ჩვენ აი მოდი ამ კუთხითაც ვთქვათ როცა თქვენ ამას ითქვით რომ ადვოკატები ქმნიან დემოკრატიას და ეს არის ადვოკატები დღეს რაც ხდება რა პროცესიც არის და როგორი იქნება ახლა თქვენთვის ეს მნიშვნელოვანია ალბათ სამეფო კლუბისთვის და ამ იდეისთვის რომ თქვენ ხართ ერთ-ერთი მონაწილე სამეფო ისე დამფუძნებელი სამეფო კლუბის და ხართ ამ იდეის დამფუძნებელი და წამთ ეს იდეა. მოდი აი ამ შეთავსება რო გავუკეთოთ დემოკრატია ადვოკატები და კიდევ ყოველთვის მინდა აღვნიშნო და თამამად მინდა განაცხადო რომ ადვოკატთა კორპუსის უმრავლესობა ხარს უჭერს მონარქისტული იდეას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ძალიან ახლოს არის ეს მართლმსაჯულებასთან და ადვოკატებთან, რა თქმა უნდა, იმიტომ ჩვენთვის ყოველთვის მნიშვნელოვანია ის, რომ სამართლიანობის პრინციპებიდან გამომდინარე რაც გამოდის, ანუ სამართლიანობის პრინციპებიდან გამომდინარე ვიჯერო ყველაფერი, ესეთი. მეორე ის, რომ ადვოკატთა დამოუკიდებელი პროკავშირი, რომელსაც ხელმძღვანელობენ, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ მასში გაერთიანებული ადვოკატების ძალიან დიდი სოლიდური ნაწილი პრაქტიკოს ადვოკატებზე საუბრობენ, რომელსაც აქვს პროცესები საცხოვრებო დარბაზებში, ერთ-ერთობიან გამოძიებაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამასთან ერთად მინდა გითხრათ, რომ ჩვენ არაერთი საქმე გამოხორცელია მოქალაქების, რომელიც მოგმართავდნენ სულიად უსასყიდლოდ, მე მინდა გითხრათ, და საერთოდ ადვოკატთა დამოუკიდებელი პროკავშირი მუშაობს პრობონოზე. პრობონეზე გრანდის გარეშე ეს ჩვენი შინაგანი მოთხოვნილება და ერთ-ერთი მინდა გითხრათ ეს არის ბიბლიოთეკარების თემა რომელიცაც ქალაქის მერიამ და საკრებულომ არ მოდი თქვა რომ არასწორი გადაწყვეტილება მიიღო მათ მიმართ რატომ ხარც მიაჩნიათ რომ ეს ბატონ შენობები არის რატომ ხარც ისეთ ჩნდება ისეთი განცდა რომ ბიბლიოთეკარების შენობები უფრო აინტერესებს იქ მომუშავე მოქალაქეების ჩვენი თანამოქალაქეების ნი არ არის ფინანსურად. იცით რა არის? წიგნი ყოველთვის მომგებენია მომავალთაობისათვის. წიგნი არის მნიშვნელოვანი. დიახ. ინტერნეტი. ხო, არა, ინტერნეტი გასაგებია ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ სოციალური წიგნის წაკითხვა უფრო მნიშვნელოვანია სხვადასხვა მოზარდისათვის. და ეს არ უნდა დაავიწყდეს არავის და დღეს მინდა გითხრათ რომ პირველი პროცესი იყო სასამართლოში ქვია ადმინისტრაციულ სასამართლოს ჩვენ ეს მოვიგეთ პირველი პროცესი გასაჩივრებული იქნა ქალაქის მერის მხრიდან ათო პროცესი ჩაინიშნება ამ თვეში თუ არ ვწდები და იქაც რა თქმა უნდა ჩვენ წარმოგვიდგენთ ხელსაყრელად ამასთან ერთად მინდა გითხრათ რომ ჩვენი ცნობილი გახდა რომ ქალაქის საკრებულო მიიღო ახალი დადგენილება როგორც რა ქვია გაუქმების შესახებ ანუ იქ სხვა რეგულაცია შემოდის და ამასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა ჩვენ ისე მიმართავთ სასამართლოს და ჯერ შევხვდებით კოლექტივს, მათ პოზიციას მოვისმენთ, ჩამოვყალიბდებით და აქედან გამომდინარე შემდეგ მიმართავთ სასამართლოს. უბრალოდ მინდა უთხრა ხელისუფლებას, რომ არ შეიძლება თავის მოქალაქეთთან ესეთი ბრძოლა. არ შეიძლება რომ დასაქმებული ადამიანებს ის შეუწყვიტოთ, რაც თქვათ ის ორი კაპიკი, რასაც ის თავის გასამჯობად იღებს. მით უმეტეს, მოდი ვთქვათ, რომ ეს არ არის ხარხანა, ეს არ არის ხო, ეს არ არის ქარხანა, ეს არის ცოდნა, ცოდნასთან გვაქვს ჩვენ საქმე, წინთან გვაქვს საქმე. განათლებასთან გვაქვს. რა თქმა უნდა, ახალ ბავშვს ის გარეშეც არაფერი. არასდროს მომავალთაობას ვერ ააგებ. ქვეყანა ვერ წავა წინ განათლების გარეშე.
რა თქმა უნდა. ხო, ახლა ხანდახა თქვია, მახსენდება და ძალიან ცუდად ხდება გულზე, როდესაც რაღაც ხრაპულთან დაკავშირებით ახალგაზრდებს ეკითხებიან, გახსოვ თუ იცით რა იყო, რა არის ხრაპული და ერთმა თქვა ომი დაიწყო რუსეთმა, მეორემ თქვა რომ იქ რაღაცა ვიღაცას ვებძვით, იქ ერთმა თქვა საერთოდ ის თქვია აღმაშენებელი დღეა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რა ძალიან ცუდად მოხდა. ამიტომ წიგნი როდესაც არის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი და მედია რომ ეს დამჩინე ნაწილია საზოგადოების ალბათ უშუალოდ სამეფო კლუბის იურიდიული კოლეგია რას თან გვაქვს საქმე მე გეტყვით რა იურიდიული სამეფო კლუბში ჩამოყალიბებული იურიდიული კოლეგია და ძალიან მნიშვნელოვანია ეს სეგმენტი რადგანაც იმ მასში გაერთიანებულია მოქმედი ადვოკატები ჩვენ სამართლებრივ ექსპერტიზას უტარებთ ყველა იმ საკითხს, რომელიც თქვა განჯის და განხილვის საგანი ხდება კლუბში. ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, საჭიროების შემთხვევაში, თუკი ეს დაჯერდება ნებისმიერ კლუბის წევრს, შეგვიძლია მის ინტერესები დავითვალოთ ნებისმიერ დონეზე. ახალგაზრდებს აქვს სასამართლო ადმინისტრაციული თქვა უწყება და ასე შემდეგ. სხვა შემთხვევაში თქვა მინდა გითხრათ, რომ აი ეს ძირითადად სამართლებრივი კუთხით მუშაობს იურიდიული კოლეგია. ეხლა ბატონო გიორგი, ჩვენ ახლა როცა მივდივართ უკვე დასასრულისკენ ჩვენი საუბრის, აი არის ესეთი ჩვენ ვთქვით, რა თქმა უნდა, განსაზღვეთ ის პერიოდი, როდესაც მონარქიზმის იდეა თუ როგორ შეიძლება ყოფილიყო, რა უნდა ყოფილიყო, რა სახით უნდა ყოფილიყო, მაგრამ აი თქვენ ახსენეთ ახლა აქ საპატრიარქო. აი საპატრიარქოს როლსაც ჩვენ რო ვისაუბროთ, ხო? აი რა უნდა გააკეთოს საპატრიარქო მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მართლა ვერ ავსით ამ თემას და ამიტომ არ გვინდა რა თქმა უნდა ამ თემაზე ეს გარკვეულიცა და რაღაც, მაგრამ აი მაინც მოდი ესე ვთქვათ, ამ შავი პიარით გულისხმობ სასამართლოს. ამ ყველაფრით რამე თქვენი აზრით კონტრ რაღაცა უნდა მოიმოქმედო საპატრიარქომ თუ რა უნდა გააკეთოს საზოგადოების მოთხოვნიდან გამომდინარე? საპატრიარქო რას რანაბიჯები უნდა გადადგას? ერთადერთი არის საპატრიარქო შეუძლია რომ ეს მოდავე მხარეები შეახვედროს ერთმანეთს და გარკვეულწილად თავადვე მქონდეთ დიალოგი ერთმანეთთან საკითხის ამოწურავამდე. ეს ერთი თანაშენ საპატრიარქო აგრძელებს ძალიან დიდ საქმეს, ეს არის ერის გაერთიანების საქმე გახლავთ. ერთადერთი ინსტიტუტია ქვეყანაში, რომელსაც სარგებლობს უდიდესი ნდობით საზოგადოების და ეს ასე იქნება მიუხედავად იმისა თუ ვინ რას იძახის და ვინ და თქვათ პოზიციას აფიქსირებს. ჩვენთვის საპატრიარქო არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან დიდ პატივს ჩვენ საქართველოს პატრიარქს, მის უწმინდეს და უნეტარეს, საქართველოს ყავს ბრძენი პატრიარქი და სულაც საქართველოს ინტერესთან გამომდინარე ეს ადამიანი ყოველთვის არიგებს თავის მრევლს და მათქონდა ქართული ერის უსმეს მას. რა თქმა უნდა ბატონო გიორგი, რამე ხო არ არის თემა რომელიც მე გამოვჩა ან რამე ხო არ გინდათ უთხრათ საზოგადოებას დამატებით? აი ამ შეიძლება და დამატებით თუ მიმართო საზოგადოებას და უთხრა რომ ძალიან მნიშვნელოვანია მათი ჩართულობა კონსტიტუციური მონარქიის თქვათ მიმართებაში, თქვათ პოზიციების დაფიქსირებაში, მათი კითხვების გამოგზანაში, რამე თუ ჩვენ გვეცოდინება მათი კითხვები და აქედან გამომდინარე ჩვენ პასუხებით შევავსოთ მათ იმ კითხვებს, რომელსაც მართლა ვადებათ ამ საკითხთან დაკავშირებით. დიახ, ძერფასო ტელემაყურებლებო, მე მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ ვიმეორებს ფათაშორის მეორდები, მაგრამ სხვა გზა არ ამაქვს და ეხ დღესაც ვიტყვი, რომ ამ თემაზე, გულისხმობ კონსტიტუციურ მონარქიას და მონარქიის საკითხებზე, ნებისმიერ საკითხზე, თქვენ შეგიძლიათ ჩემი გადაცემის, რა თქმა უნდა, ჩვენი გადაცემის საშუალებითაც, ასევე სამეფო კლუბის საშუალებითაც გაესაუბროთ პროფესიონალებს, გაიგოთ ინფორმაცია ჭეშმარიტი და ერთად დავდგეთ ქვეყნის სადარაჯოზე, ერთად დავდგეთ ამ იდეასთან და ერთად განვიხილოთ მისი დადებითი, უარყოფითი თუ სხვადასხვა საკითხები. გმადლობთ ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.